რაო? გამარჯობა, გამარჯობა. ისა, მე ვარ დისტრიბუტორი. საოჯახო ნივთების ფირმის წარმოდგენელი. ისა, დანები ხომ არ გნებავთ? დანები მაქვს, სამზარეულოს. კარგი, კარგი, ჭრის. მე ბიჭო, სადახა, აკამდე. სადახა, მოდი შემოდი შიგნით. ბატონო. შემოდი შენ იჯინი, შემოდი. ბატონო. ვერც მაგა მომიგდება შენ თავი. აკეთ წავიდე. აკეთ, აკეთ გაცვალე. ას უბრები არის, აკეთ მომცან, აკეთ. აკე რა, მაჩვენია ერთი რაგაც რა. რა მარჯა იმის დანა დანები მაქვს? საოჯახო. საოჯახო. სამზარეულოს. გასლაბა რა. აბა. ასამ. აბა. ალესილია, ხო, კარგად. ხო, იმის დანა სამსახური მაქვს. ენა უნდა მქონდეს ალესილია. ანა სამესა მაჩვენეთი მაჩვენეთი ეს ეს არის ზეხვის საჭირო და რას ლაპარაკობთ კარგად ჭრის კარგად ასე ძლათ ჯუბად მე ზეხორბეც მე მოდი მოდი შეგერც აგე რა ზეფი არმა ეს დამჭერიც კაცი ხარ ის არა გასე და ჩემი კაცო რა და ჩემ მაგ აგერ მე დასაჭრელი კაცი გუშინი იყო შენსავით კაცი მოსული და არ უნდა დაჭერდეო რა ვიჭუგი აგა აბა დაჭერი ყოფდა ძლად დაჭრათ ძლად ასე ყოფდა აი აი კარგია კარგია აა როგორი და რა კარგი აჭრი შეხედე შეხედე აა და რა კარგი აჭრი აბა დაჭერი კიდე დაჭერი დედა რა კარგი აჭრი გასა და ერთებს ეკოფდა ი ბატონო კარგი ძალიან კარგი ახლა ეს მაგალითი აბა მაჩვენე აი ეს არის მაგალითად ვიჩინის საჭრელი დანა რასა აბა რაჭული ვიჩინას დაჭრის ხო? რაჭულს აჭრის და ყველა. ზეთა ბიჭო, როგორ მიყვარს რაჭული ვიჩინის და რაკაკასა. ბარ! რა, ვიჩინა მა? რაჭული? მა, რაჭული არა, ჩეულებრი ვიჩინა. ესი მაინტერესებს. სადო, მოგი სადო, სადო. სადო, სადო. ეს ისი ნახე როგორ დაჭრის. ერთი ის სინჯე ყავთად, ეს და ასე დადო. კი ბატონო, აგე ყავთად, დამიჭერი ერთი, დამიჭერი კარგად. აა ბატონო. ეჰა. ეჰა. დედა რა გადასარება. ამაზე კარგად ხო რომელიმე დანადაჭრის? მე არაც. დამილა ერთი თებს ეკოთა. დედა, დედა, დედა. ნახე რა კარგია. აი ეს მაგალითად. აბა, ეს. ჰა. ეს არის პურის საჭრელი დანა. დედა, გასლაპარაკო. პური ხო გაცაჩ. როგორ არ მოიდანე მოიდანე გავსინჯო ბავშვა. აბა, ნახოთ ერთი. აბა, აბა დამიჭერი ერთი კონკრეტ. აბა, აბა, აბა. ნახოთ პურს როგორ ჭრის. ეს მაინც და მაინც ჭრის. არა, ჭრის, კარგად ჭრის. ჭრის. ისე მაინც და მაინც მე პური დაჭრილი კი არ მიყვარს. მე მიყვარს ეს დაწრეული პური რო. დაწრეული პური გიყვარს ხომ გითხარით ჩვენ გვაქვს საოჯახო ნივთების ფირმა. თუ დაწრეული გიყვართ, ხვალ მოვალ და ჩაფუჩს მოგიტან. არ გაშენ რა. აი ეს. აი ეს. აბა მაჩვენე. აი ეს მაგალი. ხო. აი ეს. არის ბოსტრეულის დასაჭერელი დანა. რასა? პამიდორი გეკნება ეს საჭი. როგორ არ მაქვს მაგას? მაგას ერთი ცადოთ აბა ერთი როგორ ჭრის რომ. აბა ნახოთ. ცადოთ ერთი. აბა ერთი დამიჭერი. არა რა. ორი ამჯენიერი დიდი პამიდორია. სამი კაცი ვართ გვეყოფა კაცები დამიჭერი ერთი. ა ერთი ხელის მოქნევით აჰა. ო. ერთი დიდი პამიდორი გახდა ორი საშო. აი ეს შევინახოთ აგერ. ჰა. ეს დამიჭერი ერთი ყო. ამას და დამიჭერი ერთი შევხედო როგორ ჭრის. ო, აი რაც როგორი? გადასარები. როგორი? კარგი, კარგი, გადასარები. დამილაგე ერთი თებს ეკოხტათ. კი ბატონო. ოხტა დაალაგე თებს. კი ბატონო. ლამაზად დაალაგე თებს. ბატონო. აგაშენა, რა გაიწო? პურვალი ვიაცო. აგაგე უნდა. დედა, დედა. აი ბატონო. აი შენიერი დანები. კი. კიდე ხო არ გაქვთ რამე? ისა არაზე ლიმონათი, ლიმონათის გასახსნელი დანა თუ გაქშე? ჯო კაია ხოიცი ისა ლიმონადს რა დააყოლე მომეცი მომეცი ბატონო მომეცი გამიხსენიება ერთი ოპ ე აგაშე გეიქნა უცხო აგაშე დააყოლე ადემა გენაცალე დააყოლე აბა ყინულობთ ახლა ამ საქონელს თუ არა რა ბიჭო მე მანქანა ვერ მიყიდია ფეხი დავდივარ ამ ხელაკაცია ამდანე შვიდი მე. აბა მე რა ვქნა გასულ. კილომეტრი გინი ამდენი. ბატო, კაცო, თმილა, ბატო. შენ არ მითხარი კაცო, რომ სამეურნეო საქონლი ვაჭრობთ, საოჯახო საქონლი ვაჭრობთ, დანები, ჩაგუჭები, იმით კაცო. ოდე გამომიარე ხვალ კაცო, ერთი ამბავი იქნება აურზაური, ალიახოთი, ეგერ სტუმრები მყავს, გესმის, მიანდრპოანგრევე მიქავრობას. ამომიტანე ჭურჭლის სარეცკი მანქანა და პერსასრუტი. და ნახოთ მერე გადავხედავ ერთი ორი ტილოც გამომიყოლე და იყიდით მერე შევხედავ და თუ ვერ ვიყიდებ
მაინც და მაინც. ზეგისთვის ველოდები მეგობარ ქალს. მერე ორსაწოლიანი ტახტი გამომიტარე აქ, მომიტარე ორსაწოლიანი. გაგისინჯავთან და თანდაც მე და ჩემი მეგობარი ქალი. რა გინდა მე დიკაც? არა, მოდი მოხედი ახლა, ახლა არ გინდა. მოდი ახლა შემოდი ჩვენთან რა. არა, არცალი, არცალი. არცალი. შემოდი. ვერაფერი არ არა. აი, რაღაი არის შენ? წადიკაც. დიდი მადლობა ჩემ კლიენტი ვნახე. დიდი მადლობა. არა, არა, შევა რა იყო? აკეთა. არა, არა, აკეთა, აკეთა. ნახეთ. აბა კარგად ძიყავი, კარგად. კარგად. კარგად ძიყავი. ეს პურმარილს გავაწყეთ დანების დარჩა. გამომიარე ხვალ. აი შენს პატრონს. მოდი ვარ, მინდება, მოდი ვარ.